თბილისის დინამოს გულშემატკივრებმა და საზოგადოების წარმომადგენლებმა დღეს დიღომში მდებარე კლუბის საწვრთნელი ბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე გამაფრთხილებელი საპროტესტო აქცია გამართეს. აქციის მონაწილეების თქმით, ევგენი მიქელაძის 9 ა ნომერში მიმდინარე სამშენებლო სამუშაოები უნდა შეჩერდეს, რადგან მშენებლობა დინამოს ბაზას მნიშვნელოვნად აზიანებს. აქციის ორგანიზატორები მოითხოვენ მშენებლობისთვის გამოიძებნოს ალტერნატიული ფართი, აღნიშნულ ტერიტორიაზე კი საფეხბურთო მოედანი აშენდეს. მე ამუბანში ვცხოვრობ, აგეიქით კორპუსში ვცხოვრობ და როგორც რიგითი თბილისელი, მე მგონია, რომ აქ დიდი კოლოფების და დიდი კორპუსების მაგივრად უნდა იყოს კიდე ერთი სპორტული სტადიონი. როგორც ხედავთ, ზეთ კედელზე არის აშენ მიდგმული 15 მეტრი არის სიმაღლე კორპუსის. ხო წარმოგიდგენთ, გუნდი ვარჯიშობს, ვიღაცა კორპუსიდან იყურება, იქ რაღაცას, რავი, ან სიგარეტს გადააგდა, ან რაღაცას და მაგასაც თუ თავი დავანებოთ, ბაზას ფუნქცია ეკარგება. ერთხელ და სამუდამოდ უნდა შევთანხმდეთ ყველა მთელი საზოგადოება. არ შეიძლება მშენებლობები, სტადიონების, მწვანე საფარის, მწვანე, ასე ვთქვათ, კორომების განადგურების ხარჯზე. სამართლებრივი გზით შევეცდებით, გადავსინჯოთ, ან იქნებ შევაცვლევინოთ, ან ადგილ მონაცვლეობა გავაკეთებინოთ.